დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ქალბატონები გავაცილეთ და სულ ქალბატონები ვსაუბრობთ, რაც დაიწყო ჩვენი გადაცემა და დაგვავიწყდა, რომ ამ მნიშვნელოვან მოვლენაში მამაკაცების წვლილიც საკმაოდ დიდია, ხო? ნუ რამდენად დიდი, ამას გავარკვევთ უკვე ჩვენი სტუმრებისგან და შემოგვიერთდნენ ჯაბა კილაძე, ნიკა ლომიძე, თემომჟავია მეუღლესთან, ნასტია ჯივოსთან ერთად და ნანა ვახანია, ექიმი გინეკოლოგი. მოგესალმებით, გმადლობთ, რომ ჩვენთან ერთად ხართ. გოგონები, მე როგორც უკვე მივხვდი, ჩემი თანაწამყვანები აშკარად ერთ მნიშვნელოვნად არიან იმის მომხრეები, რომ მშობიარობას მეუღლე აუცილებლად უნდა დაესწროს. მე ვფიქრობ, რომ სურვილზეა დამოკიდებული. ანუ ჯაბა, შენ ამ ადგილში ძალიან ცუდი ბიჭი ხარ. არა, რა უბრალოდ გამონაკლისი. ჩემზე ლაპარაკო? შენ ხარ ერთადერთი, ვინც არ დაესწრო მშობიარობას და ამიტომ შენგან დავიწყო. გამონაკლისი აქ. აქ. თორე ისე იდეაში გამონაკლისები მე და თემო ვართ მე. მართალია. ხო, კარგი. უმცირესობაში იქნებით ამ შემთხვევაში ნამდვილად. ჯობა, რატომ არა? ესე გამარჯობა ჯერ და მაგრამ ვარ ესე შესანიშნავ კომპანიაში და რატო არ რა ესე რატო არ კონკრეტული პასუხი არ მაქვს უბრალოდ მაშინ ესე მოხდა არ ვიცი არ სადაც რამდენი წლის იყავი მამა რო გახდა ეს და 4-ის ვიყავი პატარა ახლობით არ ვიყავ პატარა დიდზე არ არის მე ეხლაც არ მაქვს მაგის პრობლემა დაუშვათ რომ ან არ უნდა დაესწრო ან აუცილებლად უნდა დაესწრო ეს ალბათ სურვილის და სიტუაციის ნახა არის ძალიან ისეთი საკითხია ხო ძალიან ინტიმურიც რთულის მტკივნეულიც ხო ხალხ ზოგჯერ ძალიან აღიზიანებს ზოგჯერ პირიქით ჭირდება პიროვნებიდან გამომდინარე და ეხა თან ეს ბოლო პერიოდია ტენდენცია უკვე რომ ხშირად ესწრებიან და ნუ ასე შემდეგ ხო ეს რაღაც მოხდა ის გამოიწ მოდაშია მაგრამ ძალიან კარგი ტრადიციაა ეს პირიქით ხო რომ რთულ მომენტში ხარ მეუღლის გვერდზე ხო და ამ დროს მაშინ არ იყო ეს ჩემს გვერდით თამთას არ ქონია ხმა ინდა ისეთი რომ შენ თუ არ შემოხვალ მე არ გავაჩენ ბავშვს არ უთხმამ ეს თან ანუ ხო ეგეთი არ უთხმამ და თან იცი რა არის რომ იმდენად პროცესი რთულია და მეც ისევ ნერვიულობდი რომ ახსოვს ეს რაღაც რომ სხვა შორის არ დამილევია კაპოტზე და არ მიქნია რაღაცები და მე იქიდან არ მიგულავია მახსოვს რომ ვიჯექი მანქანაში ველოდებოდი და რაღაც მომენტში რაღაც ვკითხეს და გავხედე და უნდა გამეცა პასუხი ხმა მქონდა დაკარგული დედას მეცა რა არის რატო ხო რა ანუ შინაგან და თან შვიდად ვცდილობდი რომ ყოფილიყავი და დასტოინად და ვკარგე ხმა ხო ნუ რა ვქნე ხა არ გადავჭერი ეს ჭიპლარი მაპატიებ მომიტევეთ და არა ეს არაფერია უბრალოდ მეუღლე და ჩემ მეუღლე ეთქოს რომ შენ თუ არ შეგოხვალა შენ გამოთქვამ სურვილს თქვა აი მომავალი მეუღლე რო გეყოლება და ორსლად რო იქნება და სამშობიაროში რო წახვალ ჩვენ თვითონ თქვენ სურვილს რომ დაესწრო მზად ხარ ამის. მე შევთავაზე. შეთავაზე. ძალიან რთული პროცესია მართლა. ანუ ხარი რომ გაქვს არის რაღაც ადამიანს რომ სისხლზე გული მისდის. მე არ მიმდის, მაგრამ თვითონ ეს პროცედურები ცალკე მოსავლეობრივ სამედიცინო ძალიან ცოტა ვიძაბები რა მაგრად რა. 13 წლის წინ იმ შობიარა შენმა მეუღლემ და შენ დაესწარი ამ შობიარობას. წითელფერზე გული მეც არ მიმდის, მაგრამ შობიარობიზე სამჯერ წამივიდა გული. ეს მივწევოდი გამათრებდნენ აზრი მომიყანე შემოვიდოდი ისევ მივწევოდი მაინც გინდოდა რომ ბოლომდე ყოფილიყავი. დიხას გრძელდებოდა ანუ სავარაუდოდ ხო სამჯერ რაღაცნაირად, მაგრამ მომაინც მოასწარი სამჯერ გული. ეს შენი გადაწყვეტილება იყო თუ თეაქ თხოვდა რომ აი არა არ უთხოვია არაფერი ჩემი გადაწყვეტილება იყო და რა ვიცი მე ჩავთავაზე შეთავაზე მიიღო იმიტომ რომ აი ვახსენე არ გავუპროტესტებია. არაფერი მე მეცაც გეტყვით რაღაც საინტერესო მოხდა ისე რომ სამშობიაროში სადაც იმშობიარა თეამ მე შემოგთავაზეს კი არა თავარმა ექიმმა მითხრა რა ვიციო თუ გინდაო დარჩიო აქო მე ვთქვი აბა რა თქმა და მე მგონი ვიყავი ისტორიაში პირველი მამაკაცი რომელიც 4 დღე იყოს სამშობიაროში კი იქ ვიყავი ლეპტოპი მქონდა იქ ჩართული კარხები რაღაცები მეც იქ ვიყავი და სმენა რო შეიცვალა პირველ ღამეს რო დავში და შუა ღამეს სმენა შეიცვალა და ხო და ჩამოიარონ ეს პალატები თუ რა მაგრამ ეს თამომა შემოაბიჯეს რომ ხალი ნახონ ახალი ნამშევია როგორ აი და შენ ვაიმე უკაცრავად მომდამდე ქალბატონო ამ გადასახედიდან სწორი ქენი რომ დაესწარი მშობიარობას ამ გადასახედიდან ძალიან რთულია კი მაგრამ რავი მე ვფიქრობ რომ ჯესტი შეიძლება ძალიან ცუდად გამომივიდეს მაგრამ უნდა ვთქვა მამა 9 თვე მუცლით არ ატარებს ბავშვს ხო ერთხელ ძალიან კარგ ამბავში ვართ და არა ერთხელ შეიძლება რამდენჯერმე და იმის მერე უკვე ბავშვი დედის მუცელში არის და ფიქრობ რომ მამამ რო უფრო კარგად გაიგოს ვისი შვილია და რა ხდება ჯობია რომ დაესწროს აი
ძალიან მძიმე მოვიდა. ფაქტია რომ მშობიარისთვისაც არის ძალიან დიდი შეღავათი, როდესაც საყვარელი ადამიანი უდგას გვერდით, ხო? თემო თქვენს შემთხვევაში როგორ მოხდა აი ამ გადაწყვეტილების მიღება და შემდეგ ნასტიასაც ვკითხოთ, რამდენად დაეხმარა ჩვენ შემთხვევაში მოხდა ისე რომ ანუ მეც მაინტერესებდა რა რომ ახლა დავფიქრდი რომ ეხლა მაქვს შანსი რომ დავესწრო ჩემი შვილის მშობიარობას თუ მოიცა ერთ კვირაში კიდე გავაჩენ და დავესწრები ხო არ არის ანუ რაღაც ერთხელ ჩნდება შენი შვილი და უნდა დაესწრო რაღაც მინდოდა ძალიან რომ იმ მომენტში ყოფილიყავ იმიტომ რომ ისტორია ხო ანუ ჩემი გამოცდილება რაც იყო მშობიარობასთან დაკავშირებით ანუ მეგობრებსაც ბავშვები უჩნდებოდათ იქ მივიდიოდი და აბა შამპანო და აბა ეხაც ესე მეგონა რომ მეთქი ხმება გავხსნით და აბა შევირბენ და უცებ და თურმე რა ხდება? თურმე რაშია საქმე? რა ხდება რა? თურმე? არის მე ველოდებოდი მართლა რომ აი ბავშვი ხო არ არის და უცებ უნდა გაჩნდეს ხო და რაღაც ჭექაქუხილები და უცებ რაღაც მაგია თუ ჯადოქარი. ჯადოქრობას რომ ელოდი. ისკენ ვიხედებოდი. ცუცის მერე ხა? ელოდა რომ 10 წუთში უცბად ოფშენ ჯადოქრობა მოხდებოდა და რომ უნდა მოეყვანა ბავშვი. ყოველ შემთხვევაში გამოცდილება არ მქონდა და მაპა ეხა უკვე ვიცი რომ რამდენი საათის განმავლობაში გრძელდებოდა შენი მშობიარობა? 6 საათი ეს ნორმაა ხო? კი. მაგრამ და 6 საათი შენ აი ძალიან ერთგულად იყავი ოღონდ ნუ უფრო მეგონა რომ იქნებოდა ის სიტუაცია რომ აი დააწყნარებ და რაღაც ხელს ჩაკეთებ. არა, პირიქით. ჩემო საყვარელ და სინანოში იყო რომ ვაკავებდი რა რომ უგარბი ხარ მოდი ნასტი ადეკვატური იყო თემა ანუ შენ გახსოვს საერთოდ როგორი იყო მაგაზე დაკვირვებისთვის დაკვირვებისთვის მახსოვს ძალიან კარგად იმიტომ რომ ანესთეზია საერთოდ არ მქონდა მართლა ბრავო. ნამდვილად იმსახურებს კი მადლობა შენ თვითონ გადაწყვიტე რომ არ გჭირდებოდა გაუტკივარება. არა პროსტა ესე მოხდა რომ არ გაიკეთე და მითხრა რომ დრო გავიდა და უკვე არ მე უკვე გვიანება. აბა კი იქნებოდა მართლა იყო განსაკუთრებული მხარდაჭერა, როდესაც თემო გვერდით ყავდა აი ამ ძალიან დამეხმარა სხვა შორის ჩემი ხელი იყო თემოს ხელში ხო სულ და მე მინდოდა წასვლას ვაფშე და ვიდეო და თქვენო გააჩინეთ თუ აქო და არ არის პრობლემა. თუმცა ალბათ უფრო რაღაცაზე გაგეცინა ხო რაღაცა წასვლა უნდა გაგებოდა და მიდიოდა ხო ახლა საბედნიეროდ გაუტკივარება არსებობს და ბეროთ უფრო მარტივია ეს მშობიარობის პროცესში. ქალბატონო ნანა თქვენგან გვაინტერესებს რამდენად მნიშვნელოვანია მშობიარისთვის, როდესაც გვერდით ყავს საყვარელი ადამიანი და რამდენად უმსუბუქებს ის აი ამ ძალიან რთულ ტკივილს და რამდენიმე საათიან ტანჯვა თქვა, არ მინდა რომ ტანჯვა თქვა, მაგრამ გავუსაჯეს ბედნიერებით სრულდება. ბედნიერებით სრულდება. მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნოა დღეს თქვენთან ყოფნა. მინდა მოგახსენოთ, რომ ნამდვილად მამის იქ არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფაქტიურად ის ყველაფერში უთანაგრძნობს, მათი სიყვარული ერთმანეთს ეჯაჭვება, ასე ვთქვათ, და ყველა ტკივილს უმსუბუქებს. ახლა აბსოლუტურად სწორად დასძინა, მას ანესთეზია არ ქონია თქვენ, მაგრამ ის იმდენად დიდი თანადგომა ქონდა მეუღლისგან, რომ ეს ყველაფერი ძალიან თავისუფლად გადაიტანა. ნუ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეფარდებითია, მაგრამ მამაც უნდა იყოს მომზადებული იმისთვის, რომ დაესწროს მშობიარობის პროცესს, იმიტომ რომ ეს როგორც არის ძალიან დიდი ბედნიერება შვილის დაბადება, ასევე არის ძალიან, ზოგისთვის ფსიქოლოგიურად ეს რაღაცა საოცარი მომენტია, მან შეიძლება ეს ვერ გაუძლოს. თქვენ აძლევთ ხოლმე რამ ერჩევებს წინასწარ გააქვთ ამის დრო მამებს კი, რა თქმა უნდა, როცა ისინი კონსულტაციაზე, როცა უკვე პატრონაჟზე მოდიან ორსოლობის დროს მამები მოყვებიან, ისინიც ძალიან სასიამოვნოდ ისმენენ ჩვენ საუბარს და სხვათა შორის მეკითხებიან, ისიც შეგვიძლია მე დავესწრო. რა თქმა უნდა, მე განვმარტავ, რომ ეს აუცილებელი პირობა არის, თუ თქვენ ამისთვის მზად ხართ და რა თქმა უნდა, შემზადებული იქნება. მათი რაოდენობა რამდენად დიდია? ძალიან იზრდება მათი რაოდენობა, კი. თუმცა, არის ისეთი კურიოზული მომენტებიც, როცა გავიხსენოთ რა. ხო, ახლა მშობიარობის პროცესში ახლა ესე 10 წუთში არ მთავრდება, რა თქმა უნდა. მას როგორც თემოს ეგონა. როგორც თემოს ეგონა. რამოდენიმე ეტაპები აქვს. პირველი, მეორე პერიოდი რაღაც და ეს პირველი პერიოდი ყველაზე ხანგრძლივია და დამთრგუნველი მის რომ ელოდება ის მამა რო ჩქარა, ოღონდ ახლა ბავშვი გაჩნდეს, დაიბადოს. და ერთ-ერთი მამა ესწრება ესე და ეს გოგო ეძინება სასწაულად, ტკივა მე უკვე ყვირის ამას აშკარად დაეძინა.
მევალ ესე ხელს მოვკიდებ და თქვენ თუ დაიღალეთ შეგიძლიათ გახვიდეთ. არა უცბად გამოფხიზლდება ისევე. მე კარგი რა ეს უკვე თავისი მეუღლეობნება. რატომ იცინებ? მე რო ესე მткиვად, შენ რატომ იცინებ? მე რა ვქნა მეცინებ. არის ხომ ესეთი მომენტები? შია როდესაც ხო კი ბატონო და არის კიდევ ძალიან დიდი ემოცია. აი სხვათა შორის იყო ესეთი მამა ძალიან კარგად მოიქცა, ყველაფერში მხარი დააჭირა, ფანტასტიკურად მოიქცა და ბოლოს ფანჯარა გამოაღო. აი ბოლო ხმაზე იყვირა, ბოლო ხმაზე. აი ის მთელი ემოცია გამოუშვა მომენტში, კი, რაც ქონდა მას კი. ჩხუბი ცოლ-ქმარ შორის მშობიარობის დროს რამდენად ხშირია? იცი რა, როდესაც იცი რა, ყოფილა რას მიკეთებდი? ხო გიგია ასეთი ისტორია. აი არის ასეთი ისტორია. ცოტა დაუჯერებელია, მაგრამ ასმერჩო. ამოდი რა გამიკეთე? კი, შეიძლება იყოს გოგო გაჩნდა თუ ბიჭი, მაგრამ ბიჭი რატო არ გააჩინეთ? საკითხია ნამდვილად დღესაც სამწუხაროდ. შემოსავლი რომ უმალავს თქვა გოგოა და ბიჭია. მამის ინსტინქტი უფრო მეტად ძლიერდება ამ დროს. ამიტომ 9 თვის მანძილზე დედას უდევს ეს ყველაფერი, ის დედა და ის შეგუებული ამას ყველაფერს უნდა გაუძლოს, მაგრამ მამა იმ წუთას იღებს ამ ყველაფერ დადებით ემოციას და მამობრივი ინსტინქტი უფრო მეტად ღვივდება მასში, რა თქმა უნდა, ასევე კონტაქტი ცოლ-ქმარ შორის უფრო მეტად მყარდება და მე ვფიქრობ და მოუწოდებ ყველა მამას, რა თქმა უნდა, თუ შინაგანად ისინი ამითი მომზადებული, მობილიზებულები არიან, რომ დაესწრონ მითი მეუღლების მშობიარობას. თუ ყოფილა ისეთი შემთხვევა, როდესაც უკვე ამ პროცესიდან მე ცოლს გაუგდია ქმარი რომ ეხა წადი აღარ არ მინდა ხო აი აღარ დაესწრო ეგეთი მომენტი თუ ყოფილა ხანდახან არის კი როცა მეუღლები თვითონეობრივად აი ამ მომენტში ეხა ძალიან გთხოვ ცოტა ხანი გარეთ გადი არის რა თქმა უნდა ყველაფერი შეფარდებით ყველა სხვადასხვანაირად აღიქვავს ალბათ თვითონ მეუღლეს არ უნდა რომ დაესწროს თავისი მეუღლე ესეც ყოფილა რა თქმა უნდა მაგრამ დღესდღეობით ეხა ეს გვაძლევს საშუალებას ჩვენი ინდივიდუალური ბლოკები ოჯახის გარემო შეუქმნათ მშობიარე მისი მეუღლეც იქ იყოს მოეფეროს ყველაფერს მხარში დაუდგეს ასე რომ აბსოლუტურად ყველაფერი არის იმისათვის რომ ეს კომფორტი მიიღოს ქალბატონმა. აშფანდურის ტრადიცია ნემერო გადადის ხო? მე მგონი გადა. კი, სხვათა შორის აღარ არის. მეც მომწონს. მეც ძალიან მომწონს. რო გადადის. ტრადიცია თუ რო გადადის. ხო, ხალი იტანჯება და შენ თავშაბარი უსირთხავ ცოტა ისეთი. ანუ შენ რას გულისხმობ? ძალიან სასიამოვნო ხალხური სიმღერების მისხოვნე ხალხი. იტანჯები რა, მიხდი ეს არის რა. ხო, და ცოლი იქ იტანჯება მშობიარობდი და შენ სპეციალურად ბევრს ვსვავ რომ აი დაიტანჯო და შედი მეორე დღეს უკვე ბახმენია და ეს ტანჯვაა ეს ყველაფერი ეს. ქალბატონანა შეიძლება რამესთან შევადაროთ აი იმ მომენტში ის ტკივილი რაც ქალბატონი განიცდის აი მამაკაცებმა რო წარმოიდგინონ აი რასთან შეიძლება გავაიგივოთ რომ აი როგორ წარმოიდგინონ რას ერჩი ახლა მაინტერესებს მე მაინტერესებს აი თუ შეიძლება ალბათ სამედიცინო ენაზე 1600 კბილის და 14000 ყურის ტკივილი ალბათ ერთად მე სხვათა შორის გამიგია მეცნიერების ერთ-ერთი დასკვნა სადღაც წავიკითხე რომ მამაკაცის ორგანიზმი ვერ გადაიტანს ტკივილს რაც გადააქვს ზოგადად სუსტები არიან ტკივილის ატანის მაგრები ვართ რა ტკივილის ატანის მხრივ მამაკაცები სხვათა შორის სუსტები არიან ეს ცნობილი ფაქტია მაგრამ ძალიან კარგად დგანან მათ გვერდით და უმსუბუქებენ ასე რომ ესეც საკმარისია მათ ვაპატიო თავში ვაპატიო შენ ეს უნდა თუ მე ეს ანუ კომპიუტერს აგვაწყეს რომ ეგრე უნდა იყოს რა. კარგი, შენ ის უნდა გააკეთო, მე ეს უნდა გავაკეთოს, რადგან მივედით ნიკა, რადგან დარჩი და იქ იყავი, მაინტერესებს მე რამდენად ჩართული იყავი, იმიტომ რომ ის ეხდება რომ ბავშვი ღამე ხშირად იღვიძებს, დედაც იღვიძებს მამას, ძინავს. სამშობიაროს გარეთ. სამშობიაროს გარეთ, მაგრამ როცა პატარა იყო. არა, მე ძალიან ჩართული ვიყავი და ძალიან ვერთობოდი ამ ამბის და თეას არ ცოტა ვერ არის მთელი 9 თვეც ეკავდა და უარჯიშობდა სტუდია არ გაუჩერებია და გააჩინა თუ არა გამოვიდა სამშობლოში ეგრევე წავიდა სტუდიაში და ბავშვი ჭამა უნდა და ნუ ძალიან ცუდად კი ვიქცეოდი მაგრამ სხვა გზა არ მქონდა ბავშვი გამხელა ცალხელში მიუყვანდი მივაწებდი გავაძრობდი და წამომყავდა სახში მე ესე დავდიოდი წინ და უკან ჯაბა შენ შემთხვევაში შენი მამობა როგორი იყო
აი ეს აქტიურად იყავი ჩართული, ნახე როგორ პასუხობს, რა ვიცი. აქტიურად იყავი ჩართული ყველაფერში? ნუ მეტნაკლებად რა, ეხლა ვერ ვიტყვი რომ რაღაც განსაკუთრებული ეს ფუნქციები შევითავსე, მაგრამ ხო თავისთავად ბავშვი პატარა რო სახლშია და ერთად გძინავთ და გაიგებთ. ნუ რა, ეხლა მამებისგან რომ ვერ ავიყვან ხელში, ვერ ვაბანავებ, ვერ დავიჭერ არის ხო ასეთი? კი, არა, ეს არა, მაგას შენი შვილი როგორ ვერ უნდა აიყვანო ხელში და გასწია. არა, რაღაც არ დაუშავოს, იმდენად პატარები არიან, მე ვერ ვიჭერ ხოლმე. რაღაცაზე შეუძლია ინფორმაციის აღება რა, შიში რა არის, ხო რაღაცის არ ცოდნა ხა გეშინია, ისე გეშინია თუ გაიგებ რომ ხელს თუ მოკიდებ სწორად და აწევს სწორად, არ მოწდება არაფერი, ადამიანია ეს. არა, არიან ადამიანები, ვისაც ძალიან ეშინია. ხო, მაგას შიში ჩემი აზრით არის რაღაც გარკვეული არ ცოდნა რაღაცის და შეიძლება შეიძინოს. აი, ცოტა თავის გამართლება. და ეს რომ არ შეგვიძლია მეშინია. შეიძინოს დაიძინოს და ხო, შედაправებდით, მეც მქონდა გასაправებლად. არ მე მგონი შენს ჩართული იყო. ჯობია რა ნასტია მე. აბა გითხრა, შენ გითხრა. თემო როგორ იყო ჩართული? აი ყველაფერად. შიში არ ქონდა ხელში, აყავდა აბანავებდა. ყველაფერი იცის, როგორ ჩამს ბავშვი, როგორ უნდა ქნა ბანაობა, პამპერსის გამოცვა. ეხლა შეჯიბრებოდით ხოლმე, აი ისი გამოცველი პამპერსი უფრო მაგარი. გადაცემის პრინციპი ისი რა მაინტერესებს? ალბათ შეიძლება ითქვას, რომ აქაც უკვე ასაკზე არის, აი რამდენად მზად არის მამა, კაცი მამობისთვის მზად, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ როდესაც 20 წლის ასაკში მამა ხდები, ან 22 წლის ასაკში შეიძლება კი არა აბსოლუტურად არ ხარ მზად იმისთვის, რომ ამ საქმეს მოეკიდო და დედაც და მამაც, მაგრამ მე უფრო მამაზე მგონია და ალბათ ასაკიც ძალიან დიდ როლს თამაშობს. ქალბატონო ნანა, ალბათ დამეთანხმებით, როდესაც უფროსი არის მამაკაცი, უფრო სერიოზულად ეკიდება ამ საქმეს თუ აი როგორ შეაფასებთ თქვენ? ინდივიდუალურია, არიან ძალიან პატარა წყვილებიც, რომლებიც ფანტასტიკურად აღიქვავენ და ითავისებენ, რომ ისინი მამები გახდნენ და ასევე დედებიც. ალბათ ყველაფერი ინდივიდუალურია, მე ესე ვფიქრობ უფრო. თუმცა მე მგონია, რომ აი ამ აღქმას, რომ მამა ხარ, ძალიან ეხმარება თვითონ აი ეს მშობიარობის პროცესზე დასწრება რა. ეხლა იმიკა, შენ რომ არ დასწრებოდი და უცბად გარეთ გახარ. ძალიან ისეთ მაშინ წავალ რაღაც ხატოვნება რომანტიკში ამ ბავში, მაგრამ ეგრეა, ეხლა დამეთანხმები რა, რომ ის ტიპი რომ დაიბადება და სიტყვის და სამივე ერთად რო ჭღნავი ხარ იმასთან და მაგაზე მაგარი არაფერია და ზინტლიანი ტიპი რო გიჭირას, ნუ აი შეუდარებელი გზნობა ის ჭირილი არის ყველაზე მაგარი. ერთი საოცრება ხო არის თვითონ ბავშვი რო გიჭირავს ხელში და მეორე საოცრება არის თვითონ დედის სახე ამ ყველაფრის შემდეგ, იმიტომ რომ ანუ ამდენი წელია ხო ვიცნობ ჩემს ხელს და ეგეთი სახე მარტო ერთხელ ვნახე როგორი სახე. ანუ როცა დამთავრდა უკვე ყველაზე ბედნიერი ალბათ. რაღაც გაგაბრწყინებული განათებული. აა და თემ სიგარეტი მოითხოვა ეგრე. ვის როგორ გასა ფეხები მაინც ჩამოწევე რა მოიწვა. შეგახსოვს თემოსახე, როდესაც გააჩინე და პირველად აიყვანა ხელში ბავშვი. კი, მახსოვს. იყო ბედნიერესი და არაჩვეულებრივი სახე იყო. ბედნიერებისგან გადაწელილი სახე ხო და წრემლიანი. სკამებს დამიდგეს იქ რა თუ რამეო უცებ ჩამოჭექია ხო, იმიტომ რომ არა ეგეთი მარტივი არ არის მცლად, როგორც მეგონა კიდე კაი რომ დავესწარი, იმიტომ რომ ხო ვითხათ მართლას უსხვანაირად წარმომედგინა. გაგიმარტივდება და მომავალში მე მგონი ჯაბაც გაითვალისწინებს ჩვენს რჩევებს. ხო. ძალიან მაინტერესებს, მაგრამ ვეთანხმები 100%-ით რომ ეს არის ესეთი პროცესი, რასაც უნდა მარტივად ეს არის პატარა, ნუ ჩვენ იმიტომ რომ იმდენად ჩვეულებრივია ეს ადამიანი იბადება, ხო? რეალურად ძალიან დიდი სასწაულია, ხო? რაღაც პატარა ქარხანა ხარ, რა ცოცხალი ადამიანი, რაღაცას ქმნი, აზრდი და მე ბადებ ტიპს, რომელიც შემდგომში კასმარიც რა გაიზრდება, ხო? და ეს არ ნახო, ესეთი რამეა რა, მიდიხარ ისეთ რაღაცებს ათვალიერებ და ყველაზე მაგარი რამეა და სასწაულსრება რა ხარ. ხო, რა ჩვენ სასწაულის მომწრე ხარ და თან ადამიანი ვინც შენი მეუღლეა რა და ხო ახლა ლაპარაკი. და მე ამას გავეთვალისწინე. ეს ცოლის მოყვანა მომინდა. შორის საუბრობდით გადაცემის წინა ნაწილში გათხოვებას და ოჯახის შექმნაზე. შენი ბრალია საუბარ. მე რაღაც ცოლს მოვიყვანეს ეგ. ჯები ბრალი თქო მე შენ ცოლთან ერთად მოყოლ ჩვენთან. მოყვებით თქვენი სიყვარულის ისტორიას. კი ბატონო, თუნდაც. ან შეიძლება იქედან ლაივი. ლაივი ჩართოთ, ლაივ კამერა.
გამარტივებულია. უჭიპლარ თუ გადაჭერით, ეგ მე თქვენ ფუნქციებს ჩავიჭერ, ის თუ გადაჭერით. და ესეც ხო რაღაცა ის არის, მე რაღაცა მე მამას აჭრები. არა, მაგას არ ვიზარდი, ნახოთ ხო, მაგის შემეშინდებოდა მართლა. ეგ არ გახსოვს. ხათაშორის ითხოვენ გააკეთებენ და მამას ყოველთვის აწვენენ. არა, როცა საკეისრო კვეთს, საკეისრო. ან დედის ვერსია როცა არ განიხილება, მხოლოდ მაშინ. ანუ დედა როცა. ამაზე ერთ გორიას მოგებაგის ხათაშორის. ნუ ესე გავაკეთეთ საკეისრო კვეთა, მამა მოვამზადეთ, დავაწვინეთ ბავშვი და ნუ ერთ-ერთი ბებია, რომელიც ესწრება შვილიშვილის დაბადებას, ნუ გამოიარა და ბლოკის კარი იყო ღია და შეიხედა და მამაკაცი წევს და მომებრუნდა, ქალბატონო ნანა, თქვენთან მამაკაცების მშობლია. ეს ისეთი შოკირებული. აი ესეთებიც ხდება ხოლმე კი. მე მგონი დღევანდელი საუბრის შედეგად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კარგი გადაწყვეტილებაა, როდესაც მამა ესწრება ბავშვის გაჩენას და თანამონაწილე ხდება იმ ძალიან ბედნიერი წუთების, როცა ხდება. მარტივი არა, მაგრამ მარტივი არ არის და მოემზადონ მაგისთვის. ფსიქოლოგიურად, რომ იქით მოსავლელები არ გახდნენ. ამიტომაც ერთმანეთში რომ ისაუბრონ და ილაპარაკონ, ანუ ცოლ-ქმარმა, მე ვფიქრობ, ეგ კარგი არის, უცებ დიდი დარტყმა რო არ იყოს, რომ რაღაც წინასწარ შეიძლება. მას მანამდე უნდა მოემზადონ, როგორც გითხარით, ანუ კონსულტაციებზე, მე ორსულობის მანძილზე როგორც დედა 9 თვე ემზადება, ასევე მამიკოც 9 თვე მოემზადება. საერთოდ მაგისი. როგორ მოემზადო მაგისი. მასთან ერთად უნდა იყოს და ბევრი ინფორმაცია. მასთან ერთად ვიყავი, აი ყველაფერი გადასარევად ვიცოდი, ძალიან მზად ვიყავი და ვიცოდი რომ უნდა დავსრებული იყავი, მაგრამ შეგიძლია რომ გადი ხელს მიშნე. ჩანაწერებს რო შენ მოგიარო თუ ამას. მოგეთ მამიკოებს ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავი. უღმესი მადლობა თქვენ ქალბატონო ნანა და ჩვენ შევისვენოთ და გადავხვიოთ ეს პროცესი წარმეტებით დასრულება ვუსურვოთ. და გადავხვოთ მუსიკას მიუახლოვდებით. მოკლედ საინტერესო სტუმარი გველოდება არ გადართოთ და უბრუნდებით ძალიან მალე.